Kutaisis Mertan Arcebuli Business Subjos Sutoma Gaimarta, Business Subjos Mizani, at Global Between Martobis Effectori, Mushobisa, the Business is Ganwitarebis, Miss Nitsina, the Bebisa, the Recommendatiabis Mumzadeba, Honizebis, Dagem, when the Ganhurcieleba, Subjos of a Business is Halshetrobisat with Reformirabis Ganhurcielebis, Miss Nit, Sakano de Blue Initiative, Mumzadebs, Shakodras Kutaisis Mary Shotamurgulia, the Meris Modgile, Constantine Kautarazeutrobotnen, Kutaisis Mertan Arcebuli Business Subjuaris, Mary Satat Piro Organ, Romalizikneba, Kalakutaisis Mary Smer Mukmet Business. Субъектов танда бизнесис განვითარების ხელშეწყობის მიზნით. Ავწყვეთ, რომ არსებობდა საბჭო, რომელიც იმუშავებს მედიასთან ერთად, ერთად ვიმუშავებთ, ერთად მივიღებთ გადაწყვეტილებებს, იქნება ეს ტურიზმის ახალისების თუ სხვა სფეროს ახალისების მხრივ. ზოგადად მიმოჩნია, რომ ბიზნეს და თვითმმართველობა უნდა იყოს მაქსიმალურად ჩართული ამ ქალაქის განვითარებაში, ჩვენ თავაზობთ მათ, რომ მინიმალური იქნება, რა თქმა უნდა, ბიუროკრატია ჩვენი მხრიდან. Ასევე ველით მათგან იდეებს თუ რა შეიძლება როგორც თქვა ნორმატიულ დონეზე მიიღოთ ადგილობრივ თვითმმართველობა, ასევე როგორ შეიძლება წავახალისოთ რა პროგრამებით ბიზნესი და ზოგადად მიმოჩნდა რომ მთავარი პრობლემის მომგვარებელი ამ ქვეყანაში ანუ სამუშაო ადგილების შექმნაზე გულისხმობ შესაძლებელია ბიზნესის მეშვეობით და არა ადმინისტრაციებში ადამიანების დასაქმებლად. Რაც შეეხება საბჭოს შექმნას, რა თქმა უნდა, ეს არის მისასალმებელი, რამე თუ მეწარმეების და ბიზნესის სფეროში დასაქმებული მეწარმე სუბიექტების ხელშეწყობა, არამარტო მათი ხელშეწყობისთვის მოქმედ ორგანიზაციებს, არამედ საჯარო ორგანიზაციებსაც უნდა სურდეს და დღესაც კიდე ერთხელ გამოჩნდა ქალაქ ქუთაისის მუნიციპალიტეტის მერიის მცადებულებით, რომელიც შეექმნა ხელშეწყობის ბიზნეს საბჭო, როგორც გავეცადეთ თემულებას, ეს არის საბჭო, სადაც წარდგენილი იქნება წინამადებები და იმ კომპეტენციის ფარგლებშიც, რაც გააჩნია მერიას, დახმარებები იქნება აღმოჩენილი მეწარმეებისადმი და ხელი შეეწყო მეწარმეების განვითარებას. Საკმაოდ საინტერესოა ორი ძირითადი მიმართულებით. საქართველოში რატომღაც დამკვიდრდა რეალურად ინფორმაციის არ გაშუქება და მალვა, შეზღუდვა, ანუ ინფორმაციასთან წვდომა არ აქვს ადამიანებს და ხალხს. ბატონმა მერმა ნამდვილად ბრძანა, არ უნდა ეს ყველა გამოკითხვით ბიზნესი არის პირველი, ეკონომიკა მართავს პოლიტიკას, ხო? სამუშაო ადგილები თუ არ შეიქმნა, არც არაფერი არ იქნება. Реалурат, амито ам мимртулебит карги набиджия, ჯერჯერობით ხოლმე ამის თმა შემიძლია, საინტერესოც იმედი მაქვს, ბევრი სამუშაო იქნება, მაგრამ თუ ეს არ იქნება პოლიტიკური ორგანო და ეს იქნება მართლა ბიზნესის დამცველი, გზის მიმცემი, დამხმარე, გამოფართოებელი, ესე ვთქვათ, მე ვფიქრობ, რომ რეგიონს დაეტყობა, მაგრამ ამას დროშა სჭირდება ალბათ.